სიმღერა შეიქმნა კაიხნის უკან. ავტორი არის მამუკა ჩარგვიანი, ჩვენთვის ყველასათვის საყვარელი და უნიჭიერესი კომპოზიტორი და მინდა ვთქვა, რომ ამ სიმღერას ძალიან ბევრი მომღერალი ასრულებს, მაგრამ მე რადგანაც ინსტრუმენტალისტი ვარ და საქსაფონს ფლობ, გადავწყვიტეთ, რომ თვითონ ის ადგილი, რასაც პროიგრიშს ეძახით, სადაც უნდა შეავსოს მუსიკალურმა ნაწილმა ადგილი, იქ დამეკრა საქსაფონზე და შემესრულებელი და პროიგრიშის სახით პარტია. ცადეთ ეს ვარიანტი და ძალიან მოუხდა. როდესაც ხალხის რჩეული ხარ, როდესაც ხალხი წყვიტავს ყველაფერს, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ რაღაცა ამ სიმღერით იმოქმედე ხალხზე, რაღაცა ჩააფიქრე, რაღაცა თავისებურ სიამოვნებას გვრის ლამაზი მუსიკის მოსმენა. მე ვფიქრობ, რომ აი მართლა მნიშვნელოვანია სწორედ ეს ნომინაცია და საერთოდ გასაკვირველია ეს თვითონ ეს პროექტი, ოქროს ტალღა.